მეგობრებო, ჩვენ განვაგრძობთ თემას მასის ერთეულები. ეს არის მეხუთე კლასის მესამე ნაწილის სახელმძღვანელო. ავტორი გურამ გოგიშვილი, თეიმურას ვეფხვაძე, ია მეგონია და ლამარა ქურჩიშვილი. და ჩვენ ვართ 24 გვერდზე და ვიხილავთ საშინაო დავალებების ამოცანებს. მოდით შევარჩიოთ სწორი პასუხი. პირველი ამოცანა, 1 გრამი რა არის? 1 გრამი ეს არის 1000 მილიგრამი, 100 მილიგრამი, A 100 მილიგრამი, B 1000 მილიგრამი, G 10 მილიგრამი, D 10000 მილიგრამი. რა თქმა უნდა, 1 გრამი არის 1000 მილიგრამი. მეორე ამოცანა გვეკითხება, 1000 გრამი არის რა? 1000 გრამი, რა თქმა უნდა, არის 1 კილოგრამი. ანუ სწორი პასუხი არის A. აქ სწორი პასუხი იყო B. მესამე ამოცანა, 100 გრამი არის კილოგრამის რა? 1 მეორედი, 1 მეათედი, 1 მეხუთედი, 1 მეასედი. რა თქმა უნდა, 1 მეათედია კილოგრამის. რადგან კილოგრამში არის 1000 გრამი და 10 ცალი 100 გრამი ეტევა 1 კილოგრამში. აი ესე პირობითად რომ ვთქვა და სწორი პასუხი არის B. შემდეგი ამოცანა, მეოთხე ამოცანა, 3.1 მეორედი კილოგრამის არის რა? 350 გრამი, 3500 გრამი, 35000 გრამი თუ 3200 გრამი. რა თქმა უნდა, რადგან ჩვენ გვაქვს 3 კილოგრამი, ეს უკვე 3000 გრამია და ნახევარი კილოგრამი არის 500 გრამი, ანუ 3500 გრამი. და სწორი პასუხი არის B. 3500 გრამი, სწორი პასუხი არის B. მეხუთე ამოცანა გვეკითხება, 4.1 მეორედი ტონისა, ანუ ტონა არის რა? რამდენი ცენტნერია? 4.1 მეორედი ტონა არის, რა თქმა უნდა, 45 ცენტნერი და ეს არის სწორი პასუხი D. რატომ? იმიტომ რომ 4 ტონა არის 40 ცენტნერი, ხო? ნახევარი ტონა არის 5 ცენტნერი. მეექვსე ამოცანა, ტონა ნახევარი, ანუ 1.1 მეორედი ტონა. 1.1 მეორედი ტონა იგივეა რაც ტონა ნახევარი. ეს არის რა? 1500 კილოგრამი, 15 კილოგრამი, 150 კილოგრამი, 15000 კილოგრამი. რა თქმა უნდა, არის სწორი პასუხი A, 1500 კილოგრამი. მეშვიდე ამოცანა, 2.1 მეორედი კილოგრამის რამდენი გრამია? 25, 250, 2500 თუ 25000? რა თქმა უნდა, 2500 გრამია. ანუ სწორი პასუხი არის G. ამოცანა ნომერი 8 გვეკითხება, 200 კილოგრამი რამდენი ცენტნერი არისო? 2, 20, 1 მეორედი თუ 2000? რა თქმა უნდა, 2 ცენტნერია. მეცხრე ამოცანა, ქაღალდის ბანკნოტის მასა შეიძლება იყოს 500 მილიგრამი? დიახ, შეიძლება. სწორი პასუხი არის A, იმიტომ რომ ბანკნოტის მასა ვერ იქნება ვერც 5 კილოგრამი, B ვერც G 5 ცენტნერი, ვერც D 5 ტონა. და ბოლო მეათე ამოცანა ამ სერიაში არის ესეთი, 6.1 მეორედი გრამისა არის რამდენი მილიგრამი? რა თქმა უნდა, 6 გრამი არის უკვე 6000 მილიგრამი, ნახევარი გრამი არის 500 მილიგრამი, ესე იგი ჩვენ ჯამში გვაქვს 6500 მილიგრამი და სწორი პასუხი არის G.
აი ეს იყო ამოცანები, სადაც ჩვენ უნდა შეგვერჩია უბრალოდ სწორი პასუხი და შემდეგ ვიდეოში უკვე განვიხილავთ უფრო სერიოზული ამოცანები 25 და 26 გვერდზე ისე მწვანე სერიიდან, მე-11 ამოცანიდან და აწერია ამოხსნით ამოცანები. ერთად ამოხსნით ამ ამოცანებს შემდეგ ვიდეოში.